c'est la vôtre. Დასაშვებია საარჩევნო პლაკატების განთავსება გარე განათების ბოძებზე, ღონდეს უნდა იყოს 3 მეტრის ქვემოთ განათების სამაგრიდან, სადენის სამაგრიდან გამომდინარე. Და აგრეთვე ისეთ სამშენებლო ობიექტების დროებით შემოღობით ღობეებზე, ღონდეს უნდა იყოს შეთანხმებული კონკრეტული მესაკუთრესთან წერილობითი თანხმობის შემთხვევაში. მოსაცდელებზე დასაშვებია კი წინა საარჩევნო შეხვედრების ადგილი აკრძალვებია მხოლოდ რომ ეს არ შეიძლება იყოს ადმინისტრაციული შენობები და სახელმწიფო დაწესებულებები დანარჩენი ნუ ეს საარჩევნო სუბიექტის თან გამომდინარე მას შეუძლია დანარჩენის თავისუფალ ადგილებზე მოახდინოს შეხვედრებს საზოგადოებასთან ეს სოფლის ცენტრებში ეს ღია ცის ქვეშ კი ბატონო კონკრეტული შენობა არ არის გამოყოფილი.